დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება და დაკავებული სასულიერო პირი. ზუგდიდში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალები მთავარში 12-ზე. კანონპროექტების ახალი ომი და მმართველი გუნდის პასუხი ოპოზიციას. რა სურს ივანიშვილის გუნდს? მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ზუგდიდში მღვდელი დააკავეს სასულიერო პირის სახლის ჩხრეკისას დიდი რაოდენობით ნარკოტიკი ამოღებული. მამა გიორგის დაკავება კი სპეცოპერაციის ფარგლებში მოხდა, რა დროსაც სხვადასხვა ადგილის ჩხრეკის შედეგად დიდი რაოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკი ამოღებული. საუბარია სულ 9 კილო ჰეროინზე. ტაძრიდან მღვდელი პირდაპირ წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ვასილ დაბრუნდაშვილი გამოდის კავშირზე. ვასილ, თუ არის დადგენილი საიდან ქონდა და რა მიზნისთვის ინახავდა სახლში ნარკოტიკულ საშუალებას მღვდელი? სპეცოპერაციის შედეგად, რომელიც ზუგდიდში ჩაატარეს სამართალდამცველებმა, დაკავებული არის ბერი სასულიერო პირი გიგა ქავთარაძე. ჩვენი ინფორმაციით ეს სპეცოპერაცია ჩატარდა გუშინ, თუმცა ვიდრე სასულიერო პირს დააკავებდნენ, მანამდე ზუგდიდში სამართალდამცველებმა კიდევ ერთი ოპერაცია ჩაატარეს. მათ გააჩერეს ერთ-ერთი ავტომობილი, რომელიც არსებობდა სავარაუდოდ ოპერატიული ინფორმაცია. გააჩერეს ავტომობილი, სადაც იჯდა რომან მალანია და ასევე ჩვენი ინფორმაციით ამ ავტომობილში იმყოფებოდა სასულიერო პირი. გაჩხრიკეს ერთ-ერთი ჩანთა, რომელიც ავტომობილში იდო და სწორედ აქ აღმოაჩინეს საკმაოდ დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება. არსებული ინფორმაციით ამ დროს დააკავეს რომან მალანია, თუმცა სასულიერო პირის დაკავება იმ კონკრეტულ მომენტში არ მოხდა. ოდნავ მოგვიანებით კი სამართალდამცველები უკვე გავიდნენ სასულიერო პირზე და როგორც უკვე გითხარით, სასულიერო პირიც დაკავებული არის ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ბრალდებით. აღმოჩენილი არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში 47 აბი ნარკოტიკული ნივთიერება და ასევე მთავარი არხის ინფორმაციით, ვიდრე ეს დაკავებები მოხდებოდა ზუგდიდში, მანამდე სამართალდამცველებმა რამდენიმე დღით ადრე კიდევ ერთი სპეცოპერაცია ჩაატარეს და მაშინ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება აღმოაჩინეს და ჩვენი წყაროს ინფორმაციით პირველი სპეცოპერაცია სწორედ ამ ამბის ერთგვარი გაგრძელება. დაკავებული იქნა მალანია თავდაპირველად, რომელთანაც ერთად იმყოფებოდა მამაო, თუმცა ისინი არავის არ დახვდნენ, თან ჰქონდა ეს ჩანთა ამ პიროვნებას თავდაპირველად ვინც იქნა დაკავებული მალანიას სახით, რომელიც აღიარებს, რომ ეს ნარკოტიკული საშუალება, რომელიც შემდგომში ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით 14 გრამს წარმოადგენს, ეკუთვნოდა მას. თუმცა წუხელის მამაო, რომელიც მოვიდა ჩემთან თხოვნით, რომ მას სურს გამოცხადდება პოლიციაში, ბრალის აღიარებით, მან წუხელის განაცხადა, რომ ეს ნარკოტიკული საშუალება ეკუთვნის მას. ამ შემთხვევაში გვაქვს ორივეს მხრიდან აღიარებითი ჩვენება. ხურობს ათონის მთას. ადრე მსახურობდა მან. ათონის მთას. ათონის მთას. ახლა ამ ეპარქიაში არ მსახურობს. რომელ ეპარქიაში მსახურობს? ვერ გეტყვით, არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია. ეს არის ბერი? დიახ, მონაზონი. მისი ძმაც მამაო არის, გიორგი ქავთარაძე. დიახ. გიორგი ქავთარაძე ამ ეპარქიის მამაო არის. დიახ. რომელ ეპარქიაში მსახურობს? ჩვენთან. დიახ, მთავარი არხის ინფორმაციით წარსულში ასევე დაკავებული არის სასულიერო პირის მამაც, იგივე დანაშაულისთვის ნარკოტიკის შეძენა შენახვითის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით, რაც ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის დანიშნული არის გარკვეული ექსპერტიზები. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ვასილ. ქართულ ოცნებაში იმიტირებული ამბოხის ახალი სერია დაიწყო. ბიძინა ივანიშვილის დეპუტატთა რაზმი ქვეყნის სრულად მაჟორიტარულ სისტემაზე გადასვლას ითხოვს და საკანონმდებლო ცვლილებას აანონსებს. ეს პრაქტიკულად პოლიტიკური ვაბანკია. მაშინ, როდესაც სამახლიანი პროპორციული არჩევნების მოთხოვნით მთელი საქართველო ქუჩის აქციებს მართავს, ქართული ოცნება საპირისპირო კანონპროექტის მიღებას აანონსებს. ბიძინა ივანიშვილის პირადი ექიბის და პარლამენტის წევრის დიმიტრი ხუნდაძის დაჯგუფების ინიციატივა პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან. და რატომ? საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ ორპალატიანი პარლამენტი ქვეყანას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემდეგ ექნება, ახლა კი ამ ჩანაწერის იგნორირებაც ხდება და პირდაპირ ორპალატიან პარლამენტზე გადასვლა ანონსდება. მოკლედ ახლა უფრო მეც გვეტყვის თამარ ბაღაშვილი, ის დილიდან ცდილობს გაარკვიოს, რა პოლიტიკური თამაში დაიწყო ქართულ ოცნებაში. თამარ, გისმენთ.
დიახ, უკვე დაახლოებით 3 კვირა, რაც მთელი საქართველო აპროტესტებს ბიძინა ივანიშვილის მიერ დადგმულ სპექტაკლს, რომელიც სწორედ ქართული ოცნების მაჟორიტარებმა შეასრულეს და მას შემდეგ, რაც პარლამენტში ჩავარდა პროპორციული სისტემა, საქართველოს მოსახლეობა არის ქუჩაში და მოითხოვს სწორედ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. სწორედ ამ დროს ბიძინა ივანიშვილის დაკვეთით, სავარაუდოდ ისევ და იგივე მაჟორიტარების შესრულებით იწყება ეგრეთ წოდებული ბუნტის ახალი კამპანია პარლამენტში და ამ კამპანიის მიხედვით, რომლის სათავეში ისევ ბიძინა ივანიშვილის პირადი ექიმი და მაჟორიტარი დეპუტატი დიმიტრი ხუნდაძეა, ისინი ცდილობენ, რომ ქვეყანა სრულად მაჟორიტარულ სისტემაზე გადაიყვანონ. ანუ ეს არის აბსოლუტურად საპირისპირო და სრულიად განსხვავებული შედეგი იმ მოთხოვნისას, რასაც დღეს მთელი ოპოზიციური სპექტრი, მთელი საქართველო და საქართველოს მოსახლეობა მოითხოვს. ამ ინიციატივით დიმიტრი ხუნდაძემ გუშინ უკვე დაარეგისტრირა სპეციალური საინიციატივო ჯგუფი, ისინი ცდილობენ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მოაგროვონ 200,000 ხელმოწერა და დღესაც ქართული ოცნების მაჟორიტარები ამბობენ, რომ ხალხი უკვე დაიღალა საარჩევნო სისტემაზე საუბრით და ამიტომ მათი განცხადებით სწორედ მოსახლეობამ უნდა გადაწყვიტოს თუ როგორი სისტემა სურს საქართველოს მოსახლეობას. ოპოზიციაში კი უკვე თვალნათლივ ხედავენ, რომ ეს არის სწორედ ბიძინა ივანიშვილის მორიგი სპექტაკლი, კიდევ ერთი ძალის დემონსტრირების მცდელობა და იმ ადამიანების კიდევ უფრო გაღიზიანების მცდელობა, ვინც უკვე 3 კვირაა ქუჩაშია და პროპორციული არჩევნების, ანუ სამართლიანი არჩევნების ჩატარებას მოითხოვს ქვეყანაში. ვინ ეკითხება ხუნდაძეს ასისტემის ჩატარდება არჩევნები? ხუნდაძე და მაჟორიტარები არიან ივანიშვილის პაიკები. რუგუნური ინიციატივა აღიზიანებს ჯერთი ხალხს. და ეს არის მესიჯი ივანიშვილის მხრიდან, თუკი მისი დავალებით კეთდება, ეს რომ შეირგეთ, რაც გაქვთ. რაც ჰქონდათ 30 წლის განმავლობაში შერეული სისტემა, ახლა ამასაც გაგიუქმებთ და დავტოვებთ მხოლოდ ფეოდალურ, აი ამ მაჟორიტარულ სისტემას და აი ნახავთ რა მოგივათ. აი ასეთი ულტიმატუმი თუ აი ასეთი თავხედური გამოწვევა საზოგადოების მიმართ. ძალიან მძიმე საპროტესტო ტალღას მეიღებს. ბატონო ბიძინას მონების ეს ჯგუფი რაღაც გაღმა შემოდავების პრინციპით მოქმედებს, მაგრამ რანაირი ტრუკიც არ უნდა ჩაატარონ მათ და ეს რაღაც ლაზღანდარობაა მართლა და მეტი არაფერი, რაც არ უნდა გააკეთონ და როგორი სპექტაკლებიც არ უნდა დადგან, საქართველოში მაინც ჩატარდება პროპორციული არჩევნები მათი დასასრულის გასაფორმებლად და აგერ ეხლა უკვე უახლოეს მომავალში ეუთოს ადამიანის უფლებათა ოფისი წარმოადგენს თავის აზრს გერმანულ მოდელზე. ბატონო ბიძინა ხო ამბობდა, რომ მხარს უჭერ პროპორციულ არჩევნებსო. აგერ ბატონო დაუჭიროს მხარი გერმანულ მოდელს, რომელიც დიახაც რომ კონსტიტუციურია. ეს არის საზოგადოების ყურადღების გადატანის მორიგი მცდელობა და პროპორციული სისტემიდან ფოკუსის გადატანის კიდევ ერთი ძალიან უნიჭო და ცუდი მცდელობა. არ მიკვირს, რომ ასეთი მავნებლური ინიციატივები და ფუჭი დროის ხარჯვა მიმდინარეობს ქართული ოცნების რიგებში, იმიტომ რომ გემი იძირება, ქართული ოცნება იცლება ყველანაირი ინტელექტუალური რესურსისგან და ხუნდაძის და მისი მსგავსი ადამიანები რჩებიან მაშინ, რაც არის კიდევ თავისთავად ტრაგიკული მოვლენა. გუშინ შევესწარი, ასე ვთქვათ, ხარეკამაც უმრავლესობის ლიდერთან ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა მესმის და ვეთანხმები იმ ნაწილში ჩვენს დეპუტატებს, რომ თავად პროცესის დაწყებას შესაძლებელია მიეცეს დასაწყისი ამ ინიციატივის მერე ეს კანონპროექტი, ასე ვთქვათ, იდეა გავა მოქალაქეებთან საზოგადოებაში აზრის გასარკვევად, შესაბამისად ჩვენც ყველა ამ პროცესის მონაწილე ადამიანი დავრწმუნდებით, რამდენად კარგი ან ცუდი უარყოფითი შედეგები შეიძლება გქონდეთ. ზოგადად მგონია, რომ საზოგადოება ძალიან დაიღალა საარჩევნო სისტემებზე მსჯელობით, რადგან მათი პრობლემები გაცილებით სხვა არის და სხვა უფრო საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა კონცენტრირდეთ. ეს არ არის საკანონმდებლო ინიციატივა. ეს არის საინიციატივო ჯგუფის ინიციატივა, რომ ბლანკები გადასცეს საპროცედურო კომიტეტმა ამ ადამიანებს იმისათვის, რომ გავიდნენ და საზოგადოებაში ხელმოწერები შეაგროვონ, ან ვერ შეაგროვონ. აქედან გამომდინარე, ჯერ ვნახოთ საზოგადოება ამ საარჩევნო სისტემას როგორ შეხვდება. თქვენთან ახმა ხართ ამ ინიციატივას, მხარს უჭერთ? რა თქმა უნდა. დიმიტრი ხუნდაძის და მაჟორიტარების ახალ ინიციატივასთან დაკავშირებით დღეს შეფასებები გაკეთდა ასევე არასამთავრობო სექტორში. მესამე სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ეს არის ხელისუფლების კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგმული რადიკალიზაციისკენ, ვინაიდან ხელისუფლება ქუჩაში გამოსულ საქართველოს მოსახლეობას ეუბნება, რომ ის არ აპირებს ქვეყნის მოსახლეობის ინტერესების და მათი მოთხოვნების დაკმაყოფილებას და დგამს სრულიად საპირისპირო ნაბიჯს და ამით კიდევ ერთხელ ახდენს ძალის დემონსტრირებას. ახლა
უკვე პარლამენტიდან, სადაც საქართველოს მოსახლეობას ისინი პირდაპირ ეუბნებიან, რომ თუ კი ნახევრად პროპორციულ სისტემაზე არ დათანხმდებიან და საპროტესტო აქციები არ შეწყდება, მაშინ შესაძლებელია ქვეყანა მიიღოს კიდევ უფრო უარესი, ანუ სრულად მაჟორიტარული სისტემა. საქართველოს კონსტიტუციაში არსებული ჩანაწერის თანახმად მმართველ პარტიას მიუხედავად იმისა, რა სისტემით ჩატარდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები გაუჭირდება იმ რაოდენობის მანდატების დაგროვება, რომ მხოლოდ ერთი მოწვევის პარლამენტის საშუალებით შეცვალოს მან არსებული ჩანაწერი კონსტიტუციაში და 2024 წლიდან არ ჩაატაროს პროპორციული არჩევნები. ასე რომ ეს ალბათ უფრო მაინც მცდელობაა, რომ თემიდან გადატანა მოხდეს ძირითადი ინტერესის და ყურადღების და ეს გახდეს დისკუსიის საგანი. მეორეს მხრივ მმართველი პარტიის ლიდერების განცხადებები ეს არის იმის დემონსტრირება, რომ ისინი არც თუ ისე არასერიოზულად უყურებენ ამ შემოთავაზებას. იმ ფონზე, როდესაც საზოგადოების მოთხოვნა იყო და რჩება სრულად პროპორციულზე გადასვლა, იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლებამ ეს დაპირება გააკეთა ნახევარი წლის უკან და მთელი საერთო სახალხო განხილვები ჩატარდა კონსტიტუციის ცვლილების შეტანით და დიდი ზარზეიმით, როგორ მნიშვნელოვან ნაბიჯებს ვდგამდით დემოკრატიული რეფორმების გასაღრმავებლად ქვეყანაში. ეხლა მაჟორიტარიზმის პრინციპის შემოტანა და სრულად მაჟორიტარულზე გადასვლა არ არის მაინც და მაინც ადეკვატური იმ პოლიტიკური ვითარების და რეალობის, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მეტიც მეგონია, რომ ცოტა ირონიულია ამაზე საუბრის დაწყება. ამ ინიციატივის ავტორი და ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი სპექტაკლის ისევ მთავარი როლის შემსრულებელი დიმიტრი ხუნდაძე ჯერჯერობით პარლამენტში არ გამოჩენილა, ის დღის მეორე ნახევარში გეგმავს საკანონმდებლო ორგანოში მოსვლას, თუმცა აღსანიშნავია ასევე, რომ იმ შემთხვევაში თუ დიმიტრი ხუნდაძის ინიციატივას ექნება მხარდაჭერა საპარლამენტო უმრავლესობაში, ამ ცვლილებას აუცილებლად დაჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომლის შეგროვებაც მმართველმა გუნდმა პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შემთხვევაში ვერ შეძლო. თამარ ბაღაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. ხმაურია ამ წუთებში ბათუმის მერიასთან სამოქალაქო აქტივისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები მერიაში შესვლას და მაჟორიტარ დეპუტატ მუხრან ვახტანგაძესთან შეხვედრას ითხოვენ, რადგან მათ სურთ პირადად მისგან მოისმინონ პასუხი, რატომ არ დაუჭირა მხარი პროპორციულ საარჩევნო სისტემას. შენობაში შესვლის საშუალებას აქციის მონაწილეებს დაცვის პოლიცია არ აძლევს. რა ვითარებაა ბათუმის მერიასთან? დეტალებზე უკვე რუსუდან ჯაბანიშვილი ისაუბრებს, რუსუდან გისმენთ. საპროტესტო აქციის მონაწილეებს არ ეძლებათ იმის საშუალება, რომ შევიდნენ ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატის მუხრან ვახტანგაძის სამაჟორიტარო ბიუროში და პირადად დაუსვან შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ჩააგდო ქართულმა ოცნებამ საარჩევნო სისტემის ცვლილების შესახებ მომზადებული კანონპროექტი. არასამთავრობო ორგანიზაციების 6 წარმომადგენელი მივიდა დღეს ბათუმის მერიასთან, ისინი ითხოვდნენ რამდენიმე წუთის განმავლობაში შენობაში შესვლას, თუმცა ადგილზე დახვდათ მობილიზებულები დაცვის პოლიციის თანამშრომლები, ისინი კართან იდგნენ და არ მისცეს შესაძლებლობა აქციის მონაწილეებს, რომ შენობაში შესულიყვნენ. სწორედ ამას მოყვა სიტყვიერი და მცირე ფიზიკური დაპირისპირება აქციის მონაწილეებსა და დაცვის პოლიციას შორის, თუმცა ვინაიდან მათ ვერ შეაღწიეს შენობაში, გარე პერიმეტრზე, შენობის გარე ნაწილზე მათ მაინც მიაკრეს სტიკერები წარწერით მონა და ამბობენ, რომ ეს წარწერა და ეს ეპითეტი ეძღვნება მუხრან ვახტანგაძეს. ეს დღეიდან აღარ არის მერია, ეს დღეიდან ეს შენობა
შენობა მერიას აღარ ეკუთვნის ხალხო. ეს არის სახლი პირადად მუხტარვაძის მუხრანაში და ისეთების არ ვიცი ვინც ყავს ქართულ ოცნებას. ამიტომ ეს შენობა დღეიდან აღარ ეკუთვნის ხალხს. ეს არის მონების შენობა, რომელიც ატარებენ პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს და შესაბამისად აი ამ შენობას აი ესე მონების სახლი დაერქმევა. ჩვენ გვინდა შევიდეთ ბიუროში, მუხრან ვახტანგაძის ბიუროში და დაუსვათ მუხრან ვახტანგაძეს შეკითხვა ძალიან მარტივი. რა განსხვავება თუ იცის მაჟორიტალურსა და პროპორციულ არჩევნებს შორის? აი ეს კითხვა გვაქვს. თუ იცის ამან ეს კითხვა, ჩვენ გამოვალთ ლამაზად გარეთ. თუ არა და მაშინ რა უნდა დეპუტატად ამ ადამიანს და რატო იკავებს მერიის შენობაში კაბინეტს? ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია არ ფუნქციონირებს, არ ღებულობს მოქალაქეებს. ეს როგორც ისტორიული შენობა დარჩება ისტორიულ შენობად, მაგრამ მალე ამ შენობაში შევაქ ქართველი ხალხის ის საზოგადოება, რომელიც ქართველ ხალხს ეიზრუნებს და ის მოქალაქეები აიღებენ ხელისუფლების იმ ღირსეულ თანამდებობებს დაიჭერენ, რომლებიც შეასრულებენ ხალხის ინტერესებს და არა ის ხალხი, ვინც აქ დღეს ზის და ემალება მოქალაქეებს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ დღეს დაცვის პოლიციას არ ჰქონდა იმის უფლება, რომ ისინი შენობაში არ შეეშვა, მიუხედავად ასეთი წინააღმდეგობისა, ანონსებენ, რომ მომავალშიც გააგრძელებენ საპროტესტო აქციების ჩატარებას და ხელისუფლებისთვის იმის თქმას, რომ მათ უკანონოდ მიიღეს გადაწყვეტილება, როდესაც ხალხი მოატყუეს და აღარ გადავა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში 2020 წლის არჩევნები პროპორციული საარჩევნო სისტემით აღარ ჩატარდება. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა ბათუმში მიმდინარე მოვლენებზე პირდაპირ ეთერში. დიალოგის გაგრძელება პოლარიზაციის შემსუბუქებას შეუწყობს ხელს, ასე ეხმაურება ევროსაბჭოს ოფისის ხელმძღვანელი საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით დაწყებულ კონსულტაციებს. კრისტიან ურსე აცხადებს, რომ ევროსაბჭო მხარს უჭერს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას და მათი რეკომენდაციებიც ამ მიმართულების არის წარმოდგენილი. ევროსაბჭოს ოფისის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა შეთანხმება უნდა შეძლონ და დიალოგის გაგრძელების აუცილებლობაზე საუბრობს. ქვეყანაში მიმდინარე პროცესები დღეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე თამარ ჟვანიამაც შეაფასა. ეს იყო დიალოგი, რომელიც გაიმართა საერთაშორისო ორგანიზაციების ეგიდით. დიალოგის ფორმატში მოხდა პოზიციების დაფიქსირება და აზრთა გაცვლა. ფიქრობ, ეს პოლარიზაციის შემსუბუქებას ხელს შეუწყობს. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ დიალოგი გაგრძელდება და შეთანხმება მოხდება. პრინციპების დონეზე საქართველოს გადადის პროპორციულ სისტემაზე და ეს უკვე ასახულია კონსტიტუციაშიც. ევროსაბჭოს სხვადასხვა ორგანიზაციებსაც სწორედ ამ მიმართულებით ჰქონდა რეკომენდაციები და ავითარებდა საუბარს. ასე რომ ეს არის ახლა რეალობა და ჩვენ ფოკუსირებული ვიქნებით 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით არსებულ დიალოგსა და მიმდინარე პროცესებზე. საარჩევნო სისტემა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკურ ჭრილში გადასაწყვეტი საკითხი და CSKO როგორც დამოუკიდებელი ადმინისტრაციული ორგანო წესით მის უზრუნველყოფას ახორციელებს, როგორიც არ უნდა იყოს კანონმდებლობით განსაზღვრული და შესაბამისად ჩვენ ამ შეფასებებში ვერ შევალთ. ეს არის ძალიან პოლიტიკური საკითხი. რაც შეეხება გარემოს და პროცესს, რა თქმა უნდა, მე როგორც CSKO-ს ხელმძღვანელმა უნდა ცალსახად ავიშვირო, ძალიან მნიშვნელოვანია ნორმალური საარჩევნო გარემო და მშვიდობიანი საარჩევნო ვითარება არჩევნების კარგად წარმართვისთვის. იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის უმოქმედობაზე განმარტებებს თხოვენ. ადვოკატების ახალი გაერთიანება დღეიდან ყველა იმ ფაქტს და კანონდარღვევას შეისწავლის და გამოავლენს, რომელიც სამართალდამცველების მხრიდან უკანონო ქმედებას ეხება. განცხადებას იურისტები გომელაურის უწყებასთან აკეთებენ. თამთა დოლინჯაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში გისმენთ თამთა. დიახეთი, რამდენიმე წუთის წინ სწორედ გუმელაურის უწყებასთან განცხადება გააკეთეს იურისტებმა. ამ ჯგუფში გაერთიანებული არის საერთო ჯამში 10-მდე იურისტი. მათ თქვეს, რომ დღეიდან შეიქმნება ახალი პლატფორმა, იურისტების ახალი ჯგუფი, რომლებიც მოიკვლევენ საკმაოდ გახმაურებულ საქმეებს. ეს ეხება კონკრეტულად საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებს, უბრალოდ პოლიციელებს, რომლებიც არ ახორციელებენ საკუთარ უფლებამოსილებას და ბოლო პერიოდში ასეთ ფაქტებს ხშირად ხედავთ სხვადასხვა აქციებზე, როდესაც გარკვეული ჯგუფები უპირისპირდებიან ოპოზიციური პარტიებისა თუ ახალგაზრდული ჯგუფების წარმომადგენლებს და შესაბამისად ამ ყველაფერთან დაკავშირებით საპოლიციო ძალა არის უმოქმედო. სწორედ ასეთ ფაქტებს დღეიდან უკვე შეისწავლიან იურისტები, ასევე საჯარო მოხელეების მიერ განხორციელებულ ძალადობის ქმედებებს, ასევე სასამართლოს მხრიდან გამოტანილ უკანონო გადაწყვეტილებებს შეისწავლიან ეს უფლებადამცველები და ყველა ადამიანს დაიცავენ
იყვნენ, ვისაც უშუალოდ ივანიშვილის რეჟიმი ებრძვის. მათ ეს განცხადება რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გააკეთეს და თქვეს, რომ მოიკვლევენ ამ მტკიცებულებებს და შეიტანენ პროკურატურაში, რადგან სწორედ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ დამოუკიდებელმა პროკურატურამ ამხილოს ეს ადამიანები. უკანასკნელ პერიოდში განსაკუთრებით გახშირდა და გამძაფრდა პოლიციელთა მხრიდან უკანონო პოლიტიკური დავალებების შესრულების ფაქტები. ჩვენ გვაქვს მტკიცებულებათა ფალსიფიცირების შემთხვევები პოლიციელთა მხრიდან, ჩვენ გვაქვს ჩადების შემთხვევები პოლიციელთა მხრიდან პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. ამავდროულად ჩვენ ვხედავთ, რომ პოლიცია რიგ შემთხვევაში ავლენს დანაშაულებრივ მოქმედობას, როდესაც მართველი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელთა და მათი მხარდაჭერთა მხრიდან ხდება ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქეების წინააღმდეგ ძალადობრივი ქმედებები, პოლიცია არ რეაგირებს და ამავდროულად პოლიცია უკანონოდ აკავებს და არბებს მშვიდობიან პროტესტანტებს. ყველა ეს ფაქტები იქნება გამოვლენილი და შესწავლილი. ჩვენ პირდაპირ ხედავთ, რომ კრიმინალური ცალკეული ელემენტები პირდაპირ თავდასხმებს ახორციელებენ მომიტინგეებზე, აგრეთვე ადამიანებს, რომლებიც სამართლიან პროტესტს გამოთქვამენ და პოლიციელები, რომლებიც პირდაპირ უყურებენ ამ ფაქტებს, არანაირი რეაგირება არ აქვს ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ დავადასტურებთ ამ ფაქტებს, რომ რეალურად პოლიცია კრიმინალურ ცალკეულ დაჯგუფებებთან ერთად ხშირ შემთხვევაში ერთი და იმავე მეთოდითა და ხერხებით ებრძვის მომიტინგეებს. ბოლო პერიოდში სამოქალაქო აქტივისტებზე განხორციელებული ძალადობის, ასევე პოლიციელებისა და საჯარო მოხელეების მხრიდან განხორციელებული უმოქმედობის და სხვადასხვა ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით იურისტთა ჯგუფი გეგმავს შესაბამისი მტკიცებულებების შეგროვებას და სათანადო წესით მათ წარდგენას საქართველოს პროკურატურაში. საიმისოთ, რომ როდესაც დამოუკიდებელი და ობიექტური ნება იარსებებს, საიმისოთ, რომ ხსენებული საქმეები გამოძიებული იყოს, სათანადო ეტაპზე მოხდეს შესაბამისი მტკიცებულებების მოძიება და წარდგენა საგამოძიებო ორგანოებისათვის. ჯერჯერობით 10-მდე იურისტი არის გაერთიანებული ამ ახალ პლატფორმაში. ისინი მოუწოდებენ უფლებადამცველებს, რომ შემოუერთდნენ. თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლიტიკური კრიზისის და მასშტაბური აქციების ფონზე პრემიერს ხალხისთვის სათქმელი არაფერი აღმოაჩნდა. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გიორგი გახარიას განცხადება მედიისთვის არ გაუკეთებია. ეს ის იშვიათი გამონაკლისია, როცა მთავრობის ადმინისტრაციაში მისულმა ჟურნალისტებმა პრემიერისგან ვერაფერი მოისმინეს. მინისტრები დილის 10 საათიდან არიან შეკრებილები, ვინ ჩამოვიდა ჟურნალისტებთან შესახვედრად და რა თქვეს პოლიტიკურ კრიზისზე. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნინო. დიახ, მედიასთან რამდენიმე წუთის წინ ჩამოვიდა პრემიერის მრჩეველი და პრესპიკერი და მან განცხადება გააკეთა იმაზე, რომ ქვეყანაში არ არსებობს სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე. დღეს პრემიერის მრჩეველის მხრიდან განაცხადი იყო ის გაკეთებული, რომ ქვეყანაში 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება შერეული სისტემით, ისე როგორც ახლა არის და საუბარი და მოთხოვნა ოპოზიციის, რომ ქვეყანა პროპორციულ სისტემაზე გადავიდეს, ეს ყველაფერი არ მოხდება. ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან მძაფრ კრიტიკაზე და დღეს პრემიერის მრჩეველი პრემიერის სახელით ამბობდა, რომ ეს მხოლოდ არის საზოგადოების მხრიდან გაკეთებული შეფასება და საგანგაშო ამ კუთხით ქვეყანაში არაფერი არ არის. პრემიერ-მინისტრმა არაერთხელ გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით განცხადება. საქართველოში პროპორციული არჩევნები ჩატარდება 2024 წელს. ეს არის კონსტიტუციით უზრუნველყოფილი, ეს ერთი და მეორე მხრივ. ხელისუფლება გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ კანონით გათვალისწინებული და კანონით დადგენილი რეჟიმში 2020 წლის არჩევნებმა ჩაიაროს მშვიდობიან და სამართლიან გარემოში. უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები ხშირ შემთხვევაში ცდილობენ ახალგაზრდების ჩარევას და ამ ემოციურ ფონზე მათი ინტერესებისთვის მათ გამოყენებას. ეს არის ძალიან ცუდი ერთის მხრივ, ხოლო მეორე მხრივ გეტყვით იმას, რომ სამართალდამცავები გააკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ არ მოხდეს არანაირი ძალადობის ფაქტი და ჩვენ არაერთხელ ვიხილეთ ბოლო დღეების განმავლობაში, რომ სამართალდამცავებმა გააკეთეს მაქსიმალური იმისათვის, რომ შუაში მდგარიყვნენ იმ დაპირისპირებულ მხარეებს შორის და ჩვენ არ მივსულიყავით რაიმე ფორმის დაზიანებებთან, რომელიც იქნებოდა გამოსწორებელი. ის რომ ქვეყანაში რადიკალიზაცია და რყევები სერიოზულ საფრთხეს უქმნის ინვესტიციებს და ქვეყნის ეკონომიკას, ამაზე დღეს განაცხადი გააკეთა საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა. ნათია თურნევა საუბრობდა იმაზე, რომ ის რაც ხდება ახლა ქუჩაში, რა თქმა უნდა, ეს ახდენს გავლენას ქვეყნის ეკონომიკაზე, მაგრამ მთავრობის სახელით ის დღეს ამტკიცებდა, რომ მთავრობა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მსგავსი ვითარება და ანუ მეტი სირთულეები უფრო არ კონდეს ქვეყანას და უფრო მეტი ინვესტორი შემოვიდეს საქართველოში. ჩვენ ყველანი პატივს ვცემთ გამოხატვის თავისუფლებას იმ ფორმით, რა ფორმითაც ეჯდება კანონმდებლობის მოთხოვნებში.
ზოგადად რადიკალიზაცია, პოლიტიკური турბულენტობა, დესტრუქცია, რა თქმა უნდა აზარალებს ქვეყანას, რა თქმა უნდა აზარალებს ეკონომიკას. მაგრამ თქვენ კარგად ხედავთ, რომ საქართველოს მთავრობა, როგორც პასუხისმგებლიანი მთავრობა, ჩვენი ეკონომიკური ბლოკის სამინისტროები, მათ შორის ჩემი უწყება, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ბიზნესმა, დასაქმებულებმა, ქართულმა წარმოებამ, ქართულმა ეკონომიკამ ნაკლებად იგრძნოს ეს ნეგატიური შედეგი. არ დაფრთხნენ ინვესტორები, არ დაფრთხნენ კომპანიები და პროცესი გაგრძელდეს. წარმატებით ეკონომიკა განვითარდეს და ამას მე მგონი წარმატებულად ვახერხებთ, რომ თქვენ ხედავთ ახლა, რამხელა ინტერესი არის თუნდაც პრივატიზაციის მიმართ. ეს უკვე იმის ნიშანია, რომ ჩვენ მოვახერხეთ და ინვესტორების ყურადღება პოზიტივზე გადავრთეთ. ის დესტრუქცია, რაც ბუნებრივია გვაზარალებს, ბუნებრივია არ არის კარგი ინვესტორებისთვის, ბუნებრივია მათ შორის საერთაშორისო ინვესტორები, უცხოელი ინვესტორები ამას აქცევენ ყურადღებას, არ იგრძნოს ქვეყანამ, არ იგრძნოს ეკონომიკამ და გვპირდებით, რომ ჩვენი ეკონომიკა კვლავაც მაღალი ტემპით განვითარდება, მიუხედავად დესტრუქციისა, მიუხედავად რადიკალიზაციისა. მთავრობის ხდომა ამ დროისთვის უკვე არის დასრულებული, ახლა მინისტრები მედიასთან აკეთებენ განცხადებებს. დღეს იყო ის იშვიათი გამონაკლისი და ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი, მედიასთან არანაირი განცხადება არ გააკეთა. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ შრომაში მცხოვრები 26 წლის ტატო შეითნიშვილი პოლიციის ადგილობრივი სამმართველოს თანამშრომლებს ცემაში ადანაშაულებს. ოჯახი მოხდარის შესახებ დეტალურად არ საუბრობს, თუმცა ადასტურებენ, რომ ახალგაზრდა პოლიციის ადგილობრივ განყოფილებაში ნამდვილად სცემეს. საქმეზე დაწყებულია გამოძიება, შეითნიშვილმა ინფორმაცია Facebook-ით გაავრცელა და გამოაქვეყნა ფოტოები, რომლებზეც ჩანს ზურგისა და თვალის არეში დაზიანებები და დახეული ქურთუკი. მართალი ვარო და ვარნა იცისო სიმართლეა. ხო და აი რა ვითარებაში ცემ? ნუ მეკითხებით რა, ტატოს გარეშე. ზოგად არის ბავშვი. თვითონ რა გამოვა მდგომარეობიდან დაგელაპარაკე. აი ბიჭი, აი. ტატოს ჯანმრთელობა როგორაა? რა ვიცი, არა უშავს როგორც ნაცემი. ძლიერი დაზიანებები აქვს ალბათო. შესაბამისი უწყებები არიან ჩართულები საქმეში და იძიებენ ყველაფერს რა. ეს ლაგოდეხის პოლიციამ წერა, ხო? ეხა წევს ტატო ცუდად არის. თავის ტვინი შეყევა აქ ალბათო. რამდენ ხანს იწვა? ერთი სუტკა იწვა. კვირაში. და რატო? აი თქვენ რა იცით რატო იწვა? გრიპი, ვირუსი მაქვს აქ ესე ამობდა და ჩემს არაფერი არ უთხრა. არ გაგიგიათ რომ ეს ნაცემია? აბა დაიღუპა. 1300 ლარიანი ჯარიმა ბიძინა ივანიშვილის შეურაცხყოფისთვის. საქალაქო სასამართლოში 18 ნოემბერს დაკავებული კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტის პროცესი გაიმართა. ირაკლი პავლენიშვილს გამოძიება წვრილმა ხულიგნობაზე პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას ედავებოდა, თუმცა მტკიცებულებების გამოკვლევისას არ გამოიკვეთა ფაქტობრივი მასალა, რითაც მისი ბრალეულობა დასტურდება. მოსამართლე ვალერიან ფილიშვილმა მიუხედავად ამისა სამოქალაქო აქტივის ჯარიმა დააკისრა. ირაკლი პავლენიშვილი ერთ-ერთია იმ 37 დაკავებულებიდან, ვინც პოლიციამ 18 ნოემბერს რუსთაველის გამზირზე აქციის დაშლისას დააკავა. არავითარი ფაქტობრივი მასალა არ იყო წარმოჩენილი, ფიქსირებულად შეუძლებელია, რომ არც ერთ ჩვენგანი არც ფიზიკურ შევაწყებას ვაყენებთ სამართალდამცავებს და არც წინამდებობს უწევდით, და სამართალდამცავები თვითონ არიან ცუდგომარეობაში, მოსამართლეები ყველანი ცუდგომარეობაში არიან, რომ უწევთ ის, რაც არის პოლიტიკური დაკვეთა და რეალურად არავით არის სიმართლე, არავით არის ფაქტობრივი გარემოება, მათ მხარეს არ არის, რომ ვინც სასამართლო პროცესი იმყოფებოდა, იქ ნახავთ, რომ ეს იყო ცირკი, პოლიტიკური ფარსი და არავით არის ფაქტობრივი გარემოება არ არსებობდა. 1300 ლარი დაუჯერებთ მხოლოდ იმიტომ, რომ მოამხილე ბიძინა ივანიშვილი და უზურპატორები. პოლიციელიც კი, რომელიც წარმოადგენდა სამართალდამცავ ორგანებს და იყო დამკავებელი, ისიც კი იძახდა, რომ მას არანაირი მტკიცებულება არ გააჩნდა არც გინებაზე, არანაირი მტკიცებულება არ გააჩნდა არც დაკავებაზე, იმიტომ რომ წარმოდგენა არ ჰქონდა სად დააკავეს კონკრეტულად და იძახდა, რომ მანაც კი დაადასტურა, რომ შენიშვნა გამოუცხადოთ უბრალოდო, მაგრამ ვალერიან ფილიშვილმა არაპატია ირაკლის ის, რომ მან ამხილა ბიძინა ივანიშვილი. ალბათ ჩვენი დაპირებენ ბიუჯეტის შევსებას. ჩვენ კანონმორჩილი ხალხი ვართ და მონავალერი იყოს მოსამართლე.
ვიცავთ ამ შენობის ღირსებას, როგორც ინსტიტუტის და მხოლოდ შენობის გარეთ ვიქნებით კიდევ უფრო რადიკალურები და კიდე დავრჩებით კონსტიტუციის პარაგრაფში არ ვარღვევდით არც აქამდე ჩვენ კანონს და არც ამის შემდეგ ვაპირებთ დარღვევას მიუხედავად იმისა, რას გადაწყვეტს აი ეს პატონი ვალერიანე ფილიშვილი. ნინო ბურჯანაძის მოსკოვში ვიზიტს რუსთაველის გამზირზე გამართული აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი მოძრაობა ქვეყნის სამსახურში ეხმაურება. ისინი მიესალმებიან ინტერპარტიულ ფორმატში პროპორციული არჩევნების მხარდასაჭერად განსხვავებული შეხედულებების მქონე ძალების მონაწილეობას, თუმცა ამბობენ, რომ არსებობს წითელი ხაზები. მათი თქმით, ცალკეული პოლიტიკოსების ვიზიტები რუსეთში ოკუპანტი ქვეყნის ხელისუფლებას ან კონფიდენციალური მოლაპარაკებებისთვის ზიანს აყენებს ქვეყანას. პროპორციული არჩევნების მოთხოვნის გარშემო გაერთიანებული საზოგადოების და პოლიტიკური ძალების საერთო მიზანს და ემსახურება ბიძინა ივანიშვილის და რუსეთის ინტერესს ბზარი შეიტანოს სამოქალაქო საზოგადოებისა და პოლიტიკური სპექტრის ერთიანობაში. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ 329 ხმით 71 ხმის წინააღმდეგ დაამტკიცა კონგრესმენი ალბიო საირესის მიერ წარდგენილი რეზოლუცია, რომელიც გულისხმობს რუსეთის დიდი შვიდეულის ჯგუფში არ დაშვებას, მანამდე სანამ ის პატივს არ სცემს მისი მეზობლების ტერიტორიულ მთლიანობას და არ იქნება დემოკრატიული საზოგადოების სტანდარტების ერთგული. შეერთებული შტატების პოლიტიკაა, რომ რუსეთის დიდი რვიანის ჯგუფში მონაწილეობა მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის პატივს სცემს მისი მეზობლების ტერიტორიულ მთლიანობას და იქნება თავისუფალი დემოკრატიული საზოგადოების სტანდარტებთან, რასაც დიდი რვიანის ჯგუფის სხვა წევრების სახელმწიფოები ახორციელებენ, ნათქვამია რეზოლუციაში. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატა მხარს არ უჭერს რუსეთის დიდი შვიდეულის ჯგუფში დაბრუნებას, რადგან ის განაგრძობს ჩვენზე, ჩვენს პარტნიორებსა და მსოფლიოში დემოკრატიულ ინსტიტუტებზე თავდასხმას, განაცხადა შეერთებული შტატების კონგრესმენმა ალბიო საირესმა. 2014 წელს რუსეთი გაიწვიეს დიდი რვიანიდან უკრაინაში განხორციელებული აგრესიული ქმედებების გამო, ხოლო 7 სახელმწიფო კი შეთანხმდა, რომ მომავალ სამიტებზე მონაწილეობის უფლებას მისცემდნენ თუ შეცვლიდა დამოკიდებულებას. თუმცა რუსეთმა მაინც არ შეცვალა კურსი, პირიქით გაზარდა საკუთარი აგრესია უკრაინის მიმართ. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატა მხარს არ უჭერს რუსეთის დიდი შვიდეულის ჯგუფში დაბრუნებას, რადგან იგი განაგრძობს ჩვენზე, ჩვენს პარტნიორებსა და სოფლიოში დემოკრატიულ ინსტიტუტებზე თავდასხმას. 10 წლეულზე მეტია, რაც რუსეთმა მოახდინა საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის უკანონო ოკუპირება, რაც საქართველოს ტერიტორიის 20% შეადგენს. ბატონო სპიკერო, მე ვიყავი თბილისში პუტინის მიერ სამხრეთ ოსეთში შეჭრიდან 1 კვირის თავზე, როდესაც მოსალოდნელი იყო იგი საქართველოს დანარჩენი ტერიტორიის მიმართულებით თბილისისკენაც დაძრულიყო. მე ჩემი თვალით ვნახე იძულებით გადაადგილებული პირები, ტოლვილები, დაღუპულები, დაჭრილი ხალხი, საბჭოთა კავშირის წარსული დღეების განმეორება მოხდა ვლადიმერ პუტინის მიერ. პუტინმა დაარღვია საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპები. ეს მან გააკეთა დაუსჯელობით, მისი მეზობლების ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემისა და დემოკრატიული საზოგადოების სტანდარტების უარყოფით. ამ შეჭრებმა და ოკუპაციამ განაპირობა ათასობით ეთნიკური უკრაინელი და ქართველის იძულებით ადგილმონაცვლეობა. შედეგად მივიღეთ ამ ორი ხალხის წინააღმდეგ ადამიანის უფლებების დარღვევები. უფრო მეტიც, რუსეთი ერევა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპაში ჩვენი მოკავშირეების დემოკრატიულ არჩევნებში, რამაც კიდევ ერთხელ აჩვენა პუტინის სრული უპატივცემულობა იმ ფასეულობებისა და რწმენისადმი, რომელსაც დიდი შვიდეულის სხვა წევრი სახელმწიფოები იზიარებენ. პუტინის ხელმძღვანელობით რუსეთი შეიჭრა უკრაინასა და საქართველოში და მისი ნაწილის ოკუპაცია მოახდინა. მოკლა პოლიტიკური ოპონენტები ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, გააძლიერა ასადისა და მადუროს კორუმპირებული რეჟიმები. პუტინმა ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩვენი მოკავშირეების წინააღმდეგ კიბერომი და დეზინფორმაციული კამპანია აწარმოა. ჩაირია ჩვენს არჩევნებში. წყალქვეშა საომარი შესაძლებლობების მქონე გემებით განახორციელა ჩვენი სანაპიროების ჯაშუშობა. პუტინის ხელმძღვანელობის პირობებში მსოფლიო უფრო საშიში გახდა. მისი ხალხის თავისუფლება შემცირდა და სიღარიბე გაიზარდა. ჩვენ საჭიროა აღვუდგეთ ისეთ დიქტატორებს, როგორიც პუტინია. ეს არ არის რესპუბლიკური თუ დემოკრატიული საკითხი. ეს ამერიკული საკითხია. წინ აღვუდგეთ მტრულ მოწინააღმდეგეს, ბატონ პუტინს, რუსეთის ფედერაციას.
ზელიმ ხანგოშვილის კვლელობა და ხელისუფლების დუმილი ევროპული საქართველო ქართული ოცნების ხელისუფლება საკუთარი მოქალაქის კვლელობის იგნორირებაში ადანაშაულებს. გიორგი კანდელაკის თქმით, როცა საერთაშორისო საზოგადოების ინტერესი ამ საქმის მიმართ ასეთი დიდია და გერმანიის ფედერაციულმა რესპუბლიკამ ღიად დასდო ბრალი რუსეთს მკვლელობის განხორციელებაში, ამ ფონზე საქართველოს ხელისუფლების დუმილს ევროპული საქართველო შემაშფოთებელს და დამაზიანებელს უწოდებს. კანდელაკი ამბობს, რომ ეს არის მაგალითი, რომ ეროვნული უსაფრთხოების სისტემა ქვეყანაში ჩამოშლილია. ხანგოშვილთან დამოკიდებულება საქართველოს მთავრობისა, ქართული ოცნების მთავრობისა, როგორც მის სიცოცხლეში, ასევე მისი მკვლელობის შემდეგ არის თვალსაჩინო მაგალითი ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ძალიან დრამატული ეროზიისა. ეს ყველაფერი მით უფრო შემაშფოთებელია, რომ ბატონი ხანგოშვილი ნაყოფიერად თანამშრომლობდა საქართველოს სახელმწიფოსთან, როგორც ისლამური ექსტრემიზმის წინააღმდეგ, ასევე ჩვენს ქვეყანაში რუსული სპეცსამსახურების აგენტურის აღმოსაფხრელად. თავისუფლება ვაჟა ექიმს, ცნობილი ქართველი ექიმის გათავისუფლებას უხიშვილები ითხოვენ ეროვნული დასვი ავრცელებს მიმართვას. ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებულები, რომ ეს ის ვითარებაა, რომელიც საერთაშორისო ყურადღებას და ჩართულობას მოითხოვს, რათა მოხდეს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. საქართველოს ეროვნულ ბალეტს სურს გამოხატოს პროტესტი რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე ვთხოვთ ჩვენს კოლეგებს მსოფლიოს გარშემო დაგვეხმარონ ამ პროტესტის გავრცელებაში, წერია სუხიშვილების მიმართვაში. Freedom for Dr. Vaja. თავისუფლება ვაჟა ექიმს. თავისუფლება ვაჟა ექიმს. განათლება სახელმწიფოს პრიორიტეტი უნდა იყოს. ლელოს წევრებმა განათლების სამინისტროსთან ბრიფინგი გამართეს და ბოლო პერიოდში სხვადასხვა საერთაშორისო კვლევებში ასახულ მძიმე რეალობაზე ისაუბრეს. ლელოს წევრების თქმით, განათლების სისტემის არასტაბილურობა ხელისუფლების პასუხისმგებლობაა, ამიტომაც უნდა შეიქმნას გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც შემუშავებაშიც ყველა მხარე ჩაერთვება. საქართველოს იკავებს ყველაზე დაბალ პოზიციებს წაკითხulis გააზრებაში, მათემატიკაში, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში და აჩვენებს იმას, რომ ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა სამწუხაროდ დღეს ბავშვებს ვეღარ ამზადებს თანამედროვე სამყაროს გამოწვევებისათვის. სასკოლო გარემო დღეს არის აბსოლუტური კრიზისის წინაშე და სასურველი არის, რომ ჩვენ დავიწყოთ გრძელვადიან რეფორმაზე საუბარი, ისეთ რეფორმაზე საუბარი, რომელსაც ექნება ფართო საზოგადოების მხარდაჭერა, ისეთ რეფორმაზე საუბარი, რომელიც ყველა ინტერესთა ჯგუფის მიერ იქნება მხარდაჭერილი. ჩვენ მოვითხოვთ, რომ შეიქმნას სამუშაო ჯგუფი, რომელიც შეიმუშავებს განათლების პოლიტიკის გრძელვადიან სტრატეგიას, რომელშიც ჩართული იქნებიან არა მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები, არამედ პოზიცია, სხვა დამატებითი აქტორები, სახალხო დამცველი, გაეროს ბავშვთა ფონდი და სხვები, ვინაიდან არ შეიძლება განათლების პოლიტიკა დამყარებული იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მინისტრის გადაწყვეტილებაზე და ყოველი მინისტრის შეცვლილებასთან თუ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად იცვლებოდეს და ექსპერიმენტული შედეგების ქვეშ ცხოვრობდეთ და ვამყოფებდეთ ჩვენ ახალ თაობას. პარლამენტის საარჩევნო სიაში ქალთა სავალდებულო კოტირებას ითხოვს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ორგანიზაციის განმარტებით ამისათვის საჭიროა ცვლილებები განხორციელდეს საარჩევნო კანონმდებლობაში, სადაც ჩაიწერება, რომ გენდერული კოტირება სავალდებულოა, რაც კიდევ უფრო გაზრდის პოლიტიკაში ქალთა მონაწილეობას და მათ როლს. შეფასებით სავალდებულო კოტირება არის საუკეთესო შესაძლებლობა, რომელიც სწრაფად აღმოფხრის იმ პრობლემას ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა. დღესარსებული ჩანაწერები კანონში ეს არ არის რეალური კოტირება, ეს არის უბრალოდ ერთგვარი წამახალისებელი საშუალება დამატებით ფინანსური რესურსების მისაღებად პოლიტიკური პარტიებისათვის, თუმცა სინამდვილეში პრაქტიკაში ის ვერ უზრუნველყოფს ქალთა აქტიურ მონაწილეობას პოლიტიკაში. ეს არის ზომა, როდესაც კანონით, კანონმდებლობით, კონსტიტუციით ან საარჩევნო კანონმდებლობით არიან პარტიები, ვალდებულები გაითვალისწინონ გარკვეული გენდერული კოტა სიების წარდგენისას. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მოხდეს გენდერული უთანასწორობის აღმოფხვრა. წინამძღვრიშვილის პირველ ნომერში ავარიული საცხოვრებელი სახლი, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს, სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს ჩამოინგრა. სახლის ნაწილის ჩამოშლა გაწმენდითი სამუშაოების დროს მოხდა, ინციდენტს მსხვერპლი არ მოყოლია. 80 ოჯახი, რომელიც სახლში ცხოვრობდა, სარემონტო სამუშაოების გამო გასახლებული იყო. ჩამოინგრა რეაბილიტაციისთვის ისტორიული ძველი კულტურული მემკვიდრეობის
აღდგენითი სამუშაოებით მიდიოდა, გამაგრებითი სამუშაოები კაპიტალურად, ანუ მოსახლეობა არ ცხოვრობდა, გასახლებულია მოსახლეობა და დღესდღეობით საბედნიეროდ პირველ რიგში ვიკითხეთ ის, რომ ხალხი ვინმე ხო არ მოყვანო თვითონ მუშები და პრარაბები. მიმდინარეობდა ძეგლის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რის დროსაც შიდა ფლიგელის ერთ-ერთი ნაწილის ჩამოშლა მოხდა. მსხვერპლი არ არის, 80-მდე მოსახლე ყველა გაყვანილი იყო ობიექტიდან და თვითონ სამუშაოების მხრიდან ხორციელდებოდა მხოლოდ გაწმენდა გასუფთავების სამუშაოები. ძეგლი თავიდანვე ავარიულ მდგომარეობაში იყო და მაგიტომ ჩაჯდა ერთ-ერთ ჩვენ პრიორიტეტულ სიაში და ეს ადრე თუ გვიან მაინც მოხდებოდა. კარგია რომ დროზე მოვასწარით ფიზიკური სამუშაოების დაწყება და მთლიანად შენობა დაცლილი იყო. რუსეთი არ გვეხმარება მკვლელობის საქმის გამოძიებაში გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი ხანგოშლის მკვლელობის საქმეს გამოეხმაურა. მისი თქმით, ქვეყნიდან დიპლომატების გაძევების გადაწყვეტილება მოსკოვის მიერ დახმარებაზე უარის თქმა გახდა და ამის შესახებ მომავალ კვირას დაგეგმილ შეხვედრაზე პუტინს პირადად აცნობებს. გერმანიის საგარეო უწყებამ ბერლინში მოკლ საქართველოს მოქალაქის ზელიმხან ხანგოშვილის საქმესთან დაკავშირებით ორი რუსი დიპლომატი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა. საფრანგეთში მასშტაბური გამოსვლები იწყება, მომიტინგეები ბოლო წლების მანძილზე ყველაზე დიდი გაფიცვების მოწყობას აპირებენ. აქციის ორგანიზატორების განცხადებით გაფიცვაში მონაწილეობას პოლიციის, აეროპორტის, სატრანსპორტო კომპანიების, საავადმყოფოების და სკოლის თანამშრომლები მიიღებენ. მოსახლეობის ნაწილი სხვადასხვა ქალაქებიდან პარიზის მიმართულებით უკვე მიემგზავრებიან. მოსახლეობის პროტესტი ემანუელ მაკრონის საპენსიო რეფორმებმა გამოიწვია. 7-14 დეკემბერს ისრაელის ქალაქი ეილატი ჭაბუკ ძალოსანთა შორის ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს. კონტინენტის პირველობაზე საქართველოს ნაკრები 13 სპორტსმენის შემადგენლობით იასპარეზებს. გოგონათა ნაკრები ერთი სპორტსმენით იქნება წარმოდგენილი. ნაკრებმა ევროპირველობისთვის ორთვიანი შეკრება საჩხერესა და დუშეთის ბაზაზე გაიარა. მთავარი მწვრთნელი ზურაბ ანთაურის განცხადებით შეკრებამ კარგად ჩაიარდა ყველა ძალოსანი სრულ მზადყოფნაში, თუმცა ნაკრების ერთ-ერთმა ლიდერმა გურამ გიორბელიძემ რამდენიმე დღის წინ მუხლის ტრავმა მიიღო და შეჯიბრზე მისი მონაწილეობა ისრაელში გადაწყდება. მზადებით ზოგადად გვაყოფილი ვარ, როგორც აღნიშნე, ველოდებით რამოდენიმე მედალს. იმედია რომ ბიჭები გაართმევენ დასახულ გეგმას და მიზანს თავს. სამწუხაროდ გვაქვს ერთი დანაკლისი გუნდში, ჯერჯერობით სათუ არის ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერის ზურაბ გიორბელიძის გამოსვლა. მან ერთ-ერთ ვარჯიშზე ამ ერთი კვირის წინ მიიღო მუხლის საკმაოდ მძიმე ტრავმა. ექიმები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ამი ჩადგეს მწვერვალში. ფედერაციის წლევანდელი შეჯიბრები დასკვნელ ეტაპს უახლოვდება. წინ დაგვრჩა ერთი გასვლითი და ერთი აქ საერთაშორისო ტურნირი საქართველოში. ისრაელში არის ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი. მედლებს მოველოდებით იქიდან, რა თქმა უნდა, ასევე გვინდა შარშანდელი საუკეთესო მაჩვენებელი 80 მედალიც გადავაჭარბოთ წელს. ამისთვის გვაქვს საშუალება, არის რესურსი, არის მონდომება. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.